სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის თანამდებობაზე წარდგენილ გიორგი ლილუაშვილს პარლამენტში საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში ხვალმა უსმენენ. მისი კანდიდატურა ბიუროზე დღეს დარეგისტრირდა. ოპოზიციას ლილუაშვილის მიმართ უკვე მზად აქვს შეკითხვების ნუსხა. საუბარია მაჩალიკაშვილისა და ავგან მუხთარლის საქმეებზე. დეპუტატებს ასევე აინტერესებთ, რატომ არ არის დაკავებული არც ერთი რუსი ჯაშუში. ოპოზიცია ამბობს, რომ ლილუაშვილის კანდიდატურას სესიაზე მხარს არ დაუჭერენ. Ქართოკრატია გრძელდება. Შინაგან საქმეთა მინისტრი ქართულს ყოფილი თანამშრომელი, ბატონ ლილუაშვილი ქართულს ყოფილი იურისტი, თავდაცვის მინისტრი ქართულს ფინანსისტი და გაფორმებული ქართოკრატია ძალოვნები არის ივანიშვილის ყველაზე ერთგული და ერთდროს ივანიშვილის დაქირავებული პირები არაფორმალური მართლობის გაფორმება ძალოვან სტრუქტურებში. რუსის ხელმძღვანელად ახლა ჩვენ ნაციონალური მოძრაობის ლიდერო დავნიშნოთ. ოპოზიცია მაინც იტყვის, რომ ეტყობა იმიტომ ნიშნავენ, ბიძინა ივანიშვილი დაახლოები პირია. ამას ჩვენ ახლა ვერ წავუვათ და მისი კანდიდატურა მისი გავლილი გზის მიხედვით, რა თქმა უნდა, ძალიან დადებითად შეიძლება შეფასდეს, ხოლო უკანასკნელი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს, როდესაც ის წარმოადგენს თავის ხედვებს არსებულ გამოწვევებთან დაკავშირებით. მე დავუჭერ მხარს, მე მას ვიცნობ, როგორც საპარლამენტო გამოცდილებიდან, როგორც ჩემ კოლეგას, ასევე ბოლო წლების განმავლობაში, როგორც მაღალი თანამდებობის პირს უსაფრთხოების სამსახურში, მე მას ვიცნობ, როგორც კეთილსინდისიერ პატიოსან მშრომელ, კომპეტენტურ ადამიანს.